ტექსტი სერვის. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, ფაქტორებთან სადაც თქვენ მომავალში თქვენ დაწერილი უნდა გაიგოთ პოზიტიური სერვისი. უფრო მეტიც ციგამზადება და ამასაც სერიოზული მნიშვნელობა გამიტომა და მითუმეტეს თანამედროვე პერიოდში, როდესაც სწავლა მუტია ბიზნესთან და ეკონომიკასთან და იმ შეიძლება იმის თქმა, რომ სხვა თანაბარ პირობებით არა რაღაც ან შეგურებ ჩვენი ეკონომიკის ერთად გამოწევა გახლავთ საოჭრო ბალანსი შეიძლება რეგიონების მიხედვით შეიძლება რაღაცა დაგიმე დახმარება თუმცა ეს და ის მაგას პრომეტი არა ძლიერ სამხრეთში და ანასაფიქრალი იმიტომ რომ ეს კავშირი თქვენ ზეს და უფრო სწრაფი ამცანებს გეოლოგიაში თქო. შეხოთ რაც ქონდა კონკრეტული მიზანი, საქმე ხალხთ იმაში რომ ჩვენ აპრილში ვიწყებთ მიკრო მეწარმეობის ხარდაჭერის საგრანტო პროგრამის ახალ ეტაპს და უბრალოდ გვინდოდა წარმატებული 2 წლის განმავლობაში ამ პროგრამით ვინც ისარგებლა ამ ადამიანებთან, კომპანიებთან გვესაუბრა, რათა გაგვეთვალისწინებინა ეს შენიშვნები, რომლებიც მათ ექნებათ, გვინდა შევქმნათ ესეთი პლატფორმა მათ ერთმანეთთან ურთიერთობის, რადგან როგორც ჩანს და ვთვლით რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროგრამა ბოლო წლების განმავლობაში. რომელიც აძლევს ადამიანს საშუალებას გადადგას პირველი ნაბიჯი და გახდეს თვითდასაქმებული, აიღოს ის მეწარმეობის რისკი თავის თავზე და აიღოს პასუხისგებლობა თავის თავზე, ხოლო შემდგომ წარმატებული მათგანი უკვე ქმნიან დამატებით სამუშაო ადგილებს და ასაქმებენ სხვა ადამიანებს. ეს არის ის მოდელი, რომელიც ჩვენი ეკონომიკის განვითარების საფუძველი უნდა იყოს და რომელმაც წარმატებულად და სწრაფი განვითარება უნდა მოუტანოს ჩვენ ეკონომიკას. ერთი წლის უკან დაიწყო ჩვენი საქმიანობა, მერწმუნად გულწრფელად გეუბნებით ჩემი ოჯახის წევრებსაც არ ჯეროდათ ის, რასაც დღეს მივახციეთ და ჩვენ ამას ვამბობთ, რომ სახელმწიფოს დახმარებით ჩვენ შევძლებთ ჩვენი პროდუქციის შექმნას, რეალიზებას, ბრენდირებას. მაგრამ ეს დაუჯერებელი ფაქტი მათთვის უკვე რეალობა არის და დღევანდელი გეგმები, რაც ბატონმა გიორგიმ გითხრა და შეგვიდა კიდე უფართო განვითარებისთვის, ახალი გამოწვევა იქნება პირადად ჩემთვის, ჩვენი მოსახლეობისთვის და სამომავლოს გეგმებისთვის. მინიმუმ 10 წელი ესეთი მიზანმიმართული დაფინანსება და დახმარება მცირე ბიზნესს საქართველოს თავრობისგან არც ერთს არ ქონია. ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი შეხვედრა იყო. თვითონ ფორმატი იყო ძალიან აი შინაურული და შინაასობრივად დატვირთული. საუკეთესო საშუალებაა რომ გავცვალოთ ჩვენ იდეები, აზრები და ამ შეხვედრის შემდეგ იფათება ჭეშმარიტება და ყოველთვის მოხარული ვიქნები დავესწრო ესეთ შეკრებებს და ყოველთვის თანამშრომლობით ძალიან კმაყოფილი ვიქნები.